გამარჯობა, მე ვარ თამაზი და ხელმძღვანელობ სამშენებლო ბრიგადას, რომელიც ვაშენებთ პრემიუმ კლასის კომპლექსს ჩაქვში. ჩვენი პრიორიტეტია გამოვიყენოთ მაღალხარისხოვანი სამშენებლო მასალები, ასევე ადგილმდებარეობა არის შერჩეული იდეალური, არაჩვეულებრივი პანორამული ხედებით, შესანიშნავი მზის ჩასვლამ და ხედი ბათუმზე. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ასევე მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ვიყენებთ უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალებს, როგორც არმატურას, ასევე უმაღლესი ხარისხის ბეტონს. ბეტონში ასევე ემატება სპეციალური პიგმენტი, რომელიც არა მარტო ფერს აძლევს ბეტონს, არამედ მდგრადია მაღალი ტენიანობის მიმართაც. შემდეგ ასევე გამოყენებული იქნება ალუმინის ფანჯრები, რომელიც იქნება დიდი ვიტრაჟული შუშებით და ის პანორამული ხედები, რომელიც გააჩნია ამ კომპლექსს, შესაბამისად არ დაიკარგება. ყველა, ვინც იქნება ამ კომპლექსში მცხოვრები ადამიანი, დატკბება აი ამ ხედებით. მობრძანდით, გელოდებით.